პასაჟირებით, კარგო ხალხო, რა ვახართ? მე ახლა გავიღვიძე, აი აქ ვარ. ამ ქვევრებით ახსავს ეგ კლიმატში ვარ, თელავში ვარ ჩამოსული. მე და ლენკა ვარ, ლენკა თავისი ახალი ლამაზი ტელეფონით რაღაცა ვლოგებს იღებს. ძალიან ბედნიერია, არ ვიცი რატო ეს ბედნიერი, მაგრამ ბედნიერი. მე მეძინია, მეთქი გუშინ გადავიღოთ კლუბში ჩამოვედით, მაგრამ არა, ქეისებს რო ვიწერდი და დამცინავდით. რამდენ ქეისის არ ჯერ ტელეფონი არ აქვს გაყიდული. მე მაგარი ქუდი მაქვს, მაგრა მეძინება და რაღაცნაირი ღრუბლიანი ამინდია და დღეს არის 31 დეკემბერი. დღეს დილით გამოდივარ და აი ეს მხვდება. მეთქი ეს იცოდე გიორგი რომ აქ იყო? იმიტომ რომ მე არ ვიცოდი. ძალიან ლამაზია, გავგიჟდი ისე მომეწონა. კაროჩე, თელავი ლამაზია თქო, რო ვიძახი ხალხო, მომისმინეთ, დამიჯერეთ, ჩამოდით. რაც შეეხება სასტუმროს, სასტუმრო არ მომეწონა დიდად. თვითონ ქვევრი მე ძალიან მომწონს, აი ქვევრი მეც მაგრამ მომწონს. საჭმელი ცუდია, მაგრამ იაფი ღირტ. აჰა, იაფი ღირტ. ვახ, მაგრა გადავეჩვიე ვლოგების გადაღებას. ხო. ხელი ამტკივდა. ეს არის რესტორანი და შიგნით არის ბარი. აი ეს სასტუმროც არის თან. და სასტუმროც არის, ხო, შიგნითაც არის ნომრები. მაგრამ ნერვიულობდი, მეთქი შემთხვევით ის არ დავჯავშნოთ თქო და იმ რა ქვევრი დავჯავშნოთ თქო და ქვევრებს ოფლები აქვთ ჩამოსული ესე ტანზე, იმიტომ რომ ზემოდან იოხი თქლებოდა და ეს დაინამა რაღაცნაირად. უზრეს რო აჯობდით. იმის მერე მოიტანეს ეს სოსისი და ბეკონი შემწვარი და შემწვარი კარტოფილი. შედარებით ნორმ უკვე რა, მაგრამ პური გვითარდება. რა, ჩვენ ვიყავით ყვარელში Lake and Resort-ო თუ რაღაც ქვია. აი, მეფური სამზარეულო იყო. მაგრამ ნუ იქ ფასით შედარებით ძვირი იყო. ანუ იქ იმდენად კაი სამზარეულო იყო, რომ ვიძინებდით, მეორე დილის გვიხაროდა რომ გამოვღაზადეთ, იმიტომ რომ ის საუზმედ არ გვხდებოდა. აუ, ხო, თან იქ გასართობებიც ბევრი იყო. შიდა აუზი, ველოსიპედები, კიდე რაღაცები ხო იყო. დარბაზი. აა, ჯიმიც იყო, ხო. და აქ რავი რა ქვევრია რა. ანუ არა, ადგილი ცუდი არ არის. ფასთან შედარებით იდეალურად შეიძლება იყოს. ესეთი ლამაზი ცუკრიკა გვყავს, რომელიც ამ კატას საჭმლის ჭამას არ ცდის და ესეთი ლამაზი ფიშო გვყავს, რომელიც ცოდოა. გუშინ რა ღამე რო ჩამოვედით, რამდენი ამ კატას მოვეფერე, იმდენი ის ძაღლი მომუარდა და არა, რას აკეთებ, შენ რა ბოზარ ბავშვო, ეგრე მითხრა. წამეთ და ეხლა მივდივართ ისევ ქვევრში. და ლენკას უნდა რომ სიტყვით გამოვიდეს და რაღაც ვთქვა. მიდი აბა. ჩვენი სპონსორი არის კროკოჯის სპორტულ საინფორმაციო პორტალი, სადაც უნდა გადახვიდათ და ნახოთ სპორტის შესახებ სიახლეები. და ეს ძალიან მაგარია. სპორტის შესახებ სიახლეების ნახვის საშუალება რო გაქვთ. რა მაგარი ისენი არის ქვევრები. სხვათა შორის გუშინ მაგარი იმედგაცრუებული ვიყავი, რომ ეს ქვევრები არ აღმოჩნდა თიხის. გიორგის გუშინ ესე ეგ მთელი დღე რო ჩამოვედით, ეგონა რომ ნამდვილ ქვევრში ვიყავით. და მე რაღაც მომენტში კედელს მიადო ხელი და იქ რო გიფსო. რაიმე ესო ნამდვილი არ არისო. იცოდიო ლენკაო? რას დამცე? ანუ მართლა, ანუ ეს ქვევრის დამზადება, გინდა გიფსო იყოს, გინდა ის. ხო, უმარტივესი პროცესია. ხო, მართლა ისაა რა, ანუ ხარჯიანი არ უნდა იყოს. გააკეთე გარედან ქვევრი და შიგნიდან გინდა გიფსო დაადე და გინდა ისა დათვლის ხორცი რა. ხო მართლაც ვიძახი ხალხო. კაროჩე, სიგარეტს მოსწევთ გამოვედი. გვერდზე ქვევრში არ ვიცი რა ხდება. აი ესეთი ბევრი ქვევრები არის. აქა ვერ ნახი არა, დიდი ალბათობით შემოდგომაც ძალიან ლამაზი იქნება. და ნუ იქ ღრუბლები ეფარება ეხლა უკვე რა მთებს. მე ლენკა ერთი კი არა, ბევრი ოთხი საჩუქარი მაჩუქა. მე საჩუქარი რო უკიდე იმას დაგვიანდა. აი ეს მაჩუქა მე. ნუ გაიღვიძა ამათ. დილამშვიდობის საქართველო. ახალ წლამდე დარჩენილი არის კეტყვი ახლა სიმონ. 10 საათი. 10? 10 საათია. ქვედაც ჩემი აცვია, ზედაც ჩემი აცვია. კაროჩე, რო იცოდეთ შეყვარებულს აქვს ერთი მინუსი რა. ცოტა წარწველი თუ გაქვს დანძრეული გაქვს ბოდიშვილი, რომ შეიძლება ტიტულას მოგიწიოს სიარული. Last Christmas I gave you my heart, but the very next day you gave it away. ეხლა არის ზოროს და ლუფის ზედა, ვარდისფერი. ზუსტად გიორგის მამა გამომიწერია. ძალიან მიხარია. მე მიყვარს გიორგის ვარდისფერები რო აცვია და ესენი უკვე. ეგ ესე ეგ გიორგის არა, არ უთხრა ვინ არის. კომენტარებში დაწერეთ აი ეს ვინ არის, აი ეს ადამიანი ვინ არის, გამოიცნობთ. თქვენ თუ მაგას გამოიცნობთ, საღოლცმო. ესე იგი, გიორგის არ უყვარს ბალიშების გარეშე ძილი და ერთხელ ვაჩუქე ცოტნე რო ახატია ეგეთი ბალიშის პირი და მეთქი ცოტნეს რატო უნდა ეხუტებოდეს თქო და მე მე მაინც ცოტნეს ვეხუტები ამ ეტაპზე ჯერჯერობით. სახელების ბალიშიც ვიყიდე. აა ეს ლენკაა? ეგ თქვენ ხართ? ვიყიდე. ბიჭო. განდებნერი. ჭოპა ჭოპასან. ლუფი, რომელი ძალიან მახინჯია. ხო, ლუფი ძალიან მახინჯი არის. მოვიდა ფისო მოვიდა. მოგვაგენი? მოდი აქ, მოდი ჩემთან მოდი, მოდი. ანუ ესე იგი, სუნამები ვიყიდე ჩემთვის ორი ცალი, აი 100 მილიგრამიანები და თან უამრავი რაღაც მაჩუქეს და ესეც მაჩუქეს და მეთქი გიორგი, აი ეს შენ ჩემგან. ტესტერები მაჩუქა. ფისო. ნახე რა საყვარელია. აა, სულ ჭველი გიყიდე. ეგრევე კრუტუნი დაიწყო. ესე ნეტა მე მეფერებოდეს ვინმე. მე ერთი ცუდი მაქვს, ნუ მევზადო და ლამაზი დაგენახოთ. ვინმე დაუწერეთ, რომ ისევაც ლამაზია და ეს მომზადებები twins-თან არის. მეც მინდა რომ ანუ ეს არხი კი ჩვენია, მაგრამ მე მინდა რომ ჩემი არხი მქონდეს და იქ გადავიღო ხოლმე ვლოგები პატარა კამერით. მაგრამ ვერ აწება ვლოგების გადაღება. ეს მაგარია, მაგრამ ეს ტელეფონი არ მოწონს. აქ ბეწვი, რომელიც ვერა და ვერ მოვაცალე, სულ მავიწყდება. საბა ეს ჩასვიკთ, ხო? რო შერცხვა, ეგეც ჩასვი. ღირსია. კაროჩე ხალხო, ასეთი მოწყენილი არ ყოფილა 2004 წლის მერე. 2004 წელს რატო ვიყავი მოწყენილი, არ ვიცი, უბრალოდ მართლა ანუ ძალიან დიდი ხანია ესეთი მოწყენილი ვარ ყოფილი. ლენკა არაფერს არ იძახის. ლენკას ქვევრები მოწონს. ქვევრები მეც მოწონს. მაგრამ მეგობრებო, ყვარელში რო ექსპერიენსი გვქონდა. აი ყვარელში უნდა გადაგვეღო ვლოგი, პროსტო ვისვენებდით და პირიქით. ანუ იმის კონტენტის კეთებისგან ვისვენებდით და მაგიტო არ გადავიღეთ არა. 1300 ლარი ჯდებოდა ბუქინგზე. აა ხო, ბუქინგს არ ენდო. და მე რაღაც ეტაპზე დავფიქრდი, რომ ყვარელში ბევრი გვქონდა გადახდილი რა, იმიტომ რომ ყვარელის ბუქინგით დავჯავშნეთ და მეთქი აქაც 1300 ლარი რო ღირს მეთქი, მოდი საიტზე შევამოწმეთ მეთქი. და მართლა შევამოწმეთ რა, ოღონდ რენდომად გიორგის არ ჯეროდა რომ რაღაცა სხვაობა იქნებოდა და საიტზე ღირდა 750 ლარი. ხო და ამაზე გავგიჟდით რა. და მერე გიორგი რეკავს რომ ბუქინგზე 1300 ლარი ღირდაო და 750 რატო ღირს საიტზეო და ეგო რა არისო? ეხაო ამ წამსო კიდე რაღაც შეიცვალაო და 640 ლარი გიჯდებათო. ხო და იდეაში ის მართლა კაია 1300 ლო არ დაგვიჯდა ეს მოწყენილობა და დაგვიჯდა 640, მაგრამ მაინც მოწყენილობაა. აი სადღაც 300 ლარის მოწყენილობაა, 600 ლარი ნამიტანი მოწყენილობაა. ხო, აი 600 ლარის მოწყენილობა არაა რა. აი 300 ლარი რომ მქონდეს გადახდილი ხმას არ ამოვიღებ. თქვენ წარმოიდგინეთ ჩვენი მენტალური მდგომარეობა ამაში რო 1300 გადაგვეხადა. აუ არა, იმენა მკვდარი ვიქნებოდი. Booking-ზე მოძებნეთ სასტუმროები და მერე სხვაგან დაჯავშნეთ. მოკლედ და კონკრეტულად რო შევაჯამოთ, დიდი არ ფე არ ხდება, დიდი რა არ ფე არ ხდება რა. ქართველები ვართ მარტო ჩვენ მე მგონი. კაციდან ორი რუსია, გოგო და ბიჭი. ორი რუსი არის. ორი ასევე რუსია გოგო. არა, ეგენი უკრაინელები არიან. კაი, უკრაინელები გოგო და ქალი. აი ეგ იყო. ინდოელები გოგო და ბიჭი. და ვსო. დანარჩენი მე და გიორგი ქართველები. გიორგის ლობიანი მოეწონა. მე ისე არ მიყვარს და ეს მით მეტად არ მომეწონა. ფრი კარგი იყო. ეს ჯერ არ ვიცი. ჯერ ქათა მივჭამე მხოლოდ. ლობიანი ძალიან კარგია. კაროჩე ჭამეთ, ახლა ისე უკან მივდივართ. მაგარი ისა, გაზათობი. რაც ჩამოვედი, 1 16 საათია მეძინა, ორჯერ ვჭამე. ვსო, მეტი დრო აღარ არის. მაგდენი ხანია რაც ჩამოვედი. ჩვენ არა ვართ ინფლუენსერები, ესენი არიან. დგანან და იღებენ. ღამის 11 საათი არის ხალხო. ახალი წლის ღამეა. და გავდივართ ეხა იქ, რესტორანში. და მე მინდა რომ ნახოთ მე როგორ მაცვია და მერე გიორგის როგორ აცვია. მასთან ერთად მიწევს ცხოვრება. ეს ჩემი ფეხსაცმელებია. ჩემი ჩუსტერი. სავარაუდოდ ხედავენ რაც მაცვია. Bitches come and go რა. კაროჩე, ეხა ჩამოვედით რესტორანში რა. იგი ჩემი ლამაზი გოგო ზის ეს. და მე ვზივარ ეს. აქ ჭიქებს ხო ხედავთ? აქ იდო მესამე ჭიქაც, შამპანი რაღაც გრძელია და ტანავება. რო შევუკვეთეთ რაღაცები. შამპანი ვერ არ შეგვუკეთებია რა, შამპანი ვის დედა შევუკვეთეთ. იმე სუღვინოებია ამაში რაღაც. აი მან მოყარა ჭიქა. წავიღებ, არ გჭირდებათ. მაგრამ ეწყიბათ ამან. მე აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორი არის კრიპტო.გს მარტო საინფორმაციო პორტალი, სადაც უნდა გადახვიდეთ 2025 წელსაც. ჩამოსკროლოთ და გაიცნოთ სპორტის შესახებ სიახლეებს. ჭიქა მოიჯვას ბიჭო. რატომ ნაძვის ხეხს დავზივარ? ანუ არ ვიცი, ჩანს? კი, ჩანს. ჩემს უკანონი ნაძვის და ზედ. აქ ფაფახიანი ჯოხები არის. ეხლა ვიდეო რო განახე, ხო გახსოვთ რომ ჩემ მხარეს ესეთი ჭიქაც იდო. ეხლა აღარ არის. იცი ხშირად ვეღარ არის, იმიტომ რომ გვენ მარტო ამას შევკვეთე და ამას მომტანეს და ის წაიღეს, ის ძალიან ჭიქა. ოღონდ და მე მომპარეს. ოღონდ ეს რა ჭიქაც იდო იმაში კი არ ჩავისხეს, სხვა ჭიქით მომიტანეს, ის ჭიქა წამართვეს. ამას წაართვეს, კი არა გაუცვალეს მაინც, მე მომპარეს. ეს მაქვს დარჩენილი. იმიტომ რომ იმ ლიმონადს რომელსაც მოგვიტანა, ჩაანაცვლე ლიმონადის ჭიქები და ამას წაიღეს. ის წვენის ჭიქა წამართვეს, მაგრამ შამპანიური გვიჯიგრეს. ანუ ჭიქაც დავიბრუნეს. აი ეს ჭიქა მქონდა თავიდან და მომპარეს. ჩემივსეს თურმე და მაგისთვის წამართვეს, რომ მერე შეევსოთ. თითქმის ახალი წელია რა. ეს კატა მიგვიძღვის ახლა სახლის შიგ მივდივართ. მიდი მიულოც ყველას და ყველაფერს. გილოცავთ ხალხო ახალ წელს. წეღან ჩავწერე ეს ვიდეო, უფრო დამაჯერებელი იყო მაშინ, მაგრამ კოპირაითი მუსიკა იყო ჩართული და ახლა თავიდან და გავიმეორო რაც ვთქვი. ხო და მე ვიძახდი, რომ ძალიან მიყვარს ახალი წელი ქორა და ძალიან ბედნიერი ვარ სულ ყოველ წელს, ყოველ ახალ წელს. ხო და ეხლაც ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მიხარია, რომ ახალი წელი არის და არსებობს და ისეთ სამყაროში ვცხოვრობ, სადაც ახალი წელი არსებობს. ხო და მე მინდა რომ ყველანი ბედნიერები იყოთ. და აი გიორგის დაუწერეთ, რომ ახალი წელი უყვარდეს. მე პროსტა გილოცავ. ხო და იმასაც ვიძახდი, რომ ეხლა პირველი წელი როცა მე და გიორგი ერთად ვხდებით რა. შანშანაც კი ვიყავით ერთად, მაგრამ ერთად არ შევხვედრილვართ მაშინ. ეხლა უფრო კარგია, ერთად არ შევხვდით. და ეხლა დაუწერეთ, რომ გიორგი გასაგებია რომ ახალი წელი აქამდე არ გიყვარდა, მაგრამ ეხლა ლენკა გყავს და უნდა გიყვარდეს. კაროჩე ახალი წელი გათენდა, ვაფშე სხვანაირი შეგრძნება, ვაფშე სხვაურად დგას. ვაფშე სხვანაირად ტკივა, რაც გუშინ ტკიოდა ისა. ესა ისე ლამაზი არის. ნახეთ პროსტა სეიდა ბიჭო, სეიდა. მეძინება, მაგრამ საუძმე მშია. მე ვაფშე არ მშია და დავსკიპავდი დიდი სიამოვნებით. Meanwhile. კაროჩე მეორე საუძმეზე ვარ ჩამოსული. ეს იმაზე ცუდია ვიდრე გუშინდელი. ხო, იმიტომ რომ დღეს ბევრნი არიან ხალხი და ავტომატურად თვითონ კი აღარ გამოაქვთ. ჩვენ უნდა ავიღოთ რაღაცები რა. ხო და გამოვიდეთ და ჩემი ყლე დაგვხვდა. ეს ამის არის, ისე ჩემია. ეს არის ის ფორთოხლის მწვანე, მე რო საუბრობდი. ეს რა არის? მე ჩემი ჯარი ხო. კაროჩე, საუძმე ისევ რიგითი საუძმე იყო რა. ანუ თვითონ ქვევრში უშუალოდ ძალიან კარგი ისაა რა, ყველაფერი more than good. ეს აბაზანა განსაკუთრებით კარგია. ძალიან კარგია, შენ დაჟე არ გიბანავია. ხო, მესამე დღე აქ ვარ, ჯერ არ მიბანავია, მაგრამ აი მართლა ჩემ ცხოვრებაში საუკეთესო შოპინგი ვიღე აქ, აი არ როგორ აგიხსნათ არ ვიცი. საოცარი იყო მეგობრებო. რავი, ყველაფერი კაია შიგნით, უშუალოდ აი ამ ქვევრში კარგი ოთახებია მოწყობილი. ოთახები კაია, მაგრამ აი საჭმელი რო არ არის ისეთი კაი. აუ, თან კახეთში რო არ ვარ გასაჭმელი, ორმაგად მოსაწყენია. განახებთ ოთახს, მაგრამ არეული არის ხან რაღაც მიყრი, სად რა მიყრია ხან ერთმანეთს. აი ესაა, ეს განათება. საწოლის ორივე მხარეს განათებებია. ნაგვის урნა ერთი აქ დგას. აქეთ ტელევიზორია, პატარაა, მაგრამ ნიჩიო. ეს ხედია. აი ამ ხედზე უკვე კაია ყველაფერი. აქეთ გარდერობივით რაღაცა არის. კონდენსირება ესე ირთვება. მაგრამ ამას არ ვიყენებ, არ მინდა. ეს სარკეა, ყავის ისაა, მაცივარია. და აბაზანა არის. ეს მომრგვალებულია. ძალიან დიდი აბაზანა არის. აი მართლა ძალიან დიდი არის. აი საჭმელი არის ერთადერთი მინუსი. აი ერთი რესტორანი რო არის, ეგეც სიმაშვება რა. ყველაზე კაი სტრატეგია მე რაც დავმოღავი არის, რომ ერთი ქართული რესტორანი გქონდეთ სასტუმროებს და ერთი ევროპული. ან რამე ეგეთი რა, ანუ პიცა ისინი ცალკე იყოს. და ეგრე უფრო ამართლებს რა, მე რასაც ვარ დაკვირვებული, მე უფრო მომწონს ეგრე. ეს აივანზე ესა გვაქვს რა. და საწოლიც კაი დიდი ფართე არის. მოგილოცავთ ახალ წელს, ჩემი რა მიდის. არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ და დალაიქებო ვიდეოს. მეტი არაფერი მინდა თქვენგან. აქამდე თუ მოხვედით მით უმეტეს. კაროჩე, მოწყენილობის პიკში ვიყავით და ჩემ ძრაკაცებს მივწერე ფონ ჩამოგვაკითხეთ მე. თავიდან ყველა მოიხოდა. მაგრამ მერე ყველამ თქვა, არა, დღეს ჩამოვარდო, ხვალ არა. თავიდან ყველას ეგონა, რომ დღეს ვეძახდით რა, რომ წავიყვანეთ უკან და რო გაიგეს რომ ხვალ, არა ხვალ აღარ გვცალია, ხვალ დამთავრდა, გავიდა დრო. ხო და მე მინდა დღეს დარჩენა. იმის მიუხედავად რომ აღფრთოვანებული არ ვარ, გიორგისთან ერთად ერთიერთი ძალიან იშვიათად ვარ ხოლმე რა და მით უმეტეს 24 საათი გადაბმულად ხო და მაგ შესაძლებლობას ხელი და მერე გავუშვებდი და დღეს ღამე არ მინდა რომ წავიდე სახლში. რაღაცნაირად მოვიწყინეთ, იმიტომ რომ წეღა ძალიან გაგვიხარდა, ისეთი ჩათი გვაქვს საერთო რა და ისეთ მხიარულობა იყო რომ ძალიან გაგვიხარდა და რაღაც კარგ ხასიათზე მოვედით და მე ისე რომ გამოვიდა რომ მართლა არავის არ ცალია ხვალ დილით და დღეს გვიან ცალია ყველას, გვეწყინდა. და ვზივართ ეხა. ეხლა ვართ. და რავი, ლობიას და ფრის შევჭამ მე, იმიტომ რომ სხვა არაფერი არ მომწონს. სხვათა შორის სპონსორი აღარ გვყავს და შეგიძლიათ შემოხვიდეთ. ესაა ჩვენი ბოლო ვიდეო სპონსორინგით. უშუალოდ თელავი ვერ დაგათვალიერებინეთ, ვერ ვაპატიეთ, მაგრამ ჯერ ხო ძალიან ლამაზია თელავი. მაგრამ აი ეს რა ლამაზია ბიჭო. ხე რა ხელა თან. თუ გრძელდება და ხა ეს გორა გვეფარება. რა გვეფარება? მთა გვეფარება. გორა. მთა. მთა არის ის. გორა რას ნიშნავს? გორა არის პატა ბორცვი. ბორცვი შეიძლება, მაგრამ გორა მთა არის. Это на русский, да? ნახეთ. ღრუბელს აქ ამ აჩუჩუნებული აქვს. ოჰოჰოჰო. საჭმელი შევუკვეთეთ და ერთი 20 წუთი გავიდა და მიმტანი მოდის და გამარჯობა გ აი ესე თქვა ზუსტად. გ გილოცავთ უნდა ითქვა, მაგრამ მერე გადაიფიქრა რომ მოილოცა. საჭმელს აგვიანდებაო და რა. იმიტომ რომ გუშინ გქონდა მოლოცილი, ეხა ცუდი ადამიანი ნუ გამოგყავს. ანუ გუშინ უკვე მოგვილოცა. აღარ მოგვილოცა მეორედ რა, შუა გზაში შეწყვიტა. ხო და საჭმელს აგვიანდებაო და პრობლემა ხო არ არისო რა. ხო და მე მაინტერესებს ესეთი რაღაცა. პრობლემა რომ მქონოდა, რას ვიზამდი? გვერდით რესტორანში გადავიდოდი და იქ შევჭამდი. აი იქ, აი აქ, აი აქ. აი რას ვიზამდი? კი, პრობლემა მაქვს. მერე დამიწერეთ კომენტარებში. მერე რა ვშავი თუ პრობლემა მაქვს. აი მართლა მაინტერესებს. ეგ აი ეს უდაბნოში რო ხარ და ვიღაცა რო თბილ წყალს გისხამს. ვაიმე თბილია ეს წყალი და პრობლემა ხო არ არის? კი, პრობლემა. მერე კი, პრობლემა მე რაც შემიყლე ვქნა, რა ვქნა? არ დავლიო? ეს რაღაცა მოხდა რომ მეთქი, მოდი დღეს მაინც ვჭამოთ ბრაუნი თქო, იმიტომ რომ გუშინ გაუთავდათ. ხო და იქნებ დამზადეს რა, მე ხო არ ვიცი და შევუკვეთე და სხვა ადამიანი მოვიდა. ჩემი ფისო! ამას ჩემთან ერთად ძინავს ხოლმე. ხო და მოკლედ მერე სხვა მიმტანი მოვიდა და ბრაუნი არ გვაქვსო. და ჩიზქეიქი ხო არ გინდათო? მეთქი რავი, კი მინდა. ოღონდ ოთახში რომ მომიტანოთ თქო რა. და მერე დავუფიქრდი და რა რატო უნდა გაწვალოთ თქო, ბარემ ზად იქნება ეგ ჩიზქეიქი თქო და მე წავიღებ თქო რა. კაიო და მეთქი რავი, ჩადებენ წასაღებ ყუთში თქო რა და არ ჩაუდიათ და ესე მიგვაქვს ეხლა, მივაბრძანებთ. ბოლო დღეა. ბოლო ჭამა. საგზმენად ჩამოვედით. ამას ისევ არ მოეწონა. ხო, იმიტომ რომ შედი ისევ კაია? ხო, პური, ყველი და ლორი დევს და პრეზიდენტის კარაქები. და ვაშლები მთლიანები. დაჭერით მე. კაროჩე, ახალ წელს აქ არ უნდა შეხვდე. თუ სიმშვიდე არ გიყვარს. ბოდიში რომ ესეთი უაზრო ვლოგს გამღვებინებთ. ჩემი პოდკასტების არხი გამოიწერეთ, მეგობრებო. იქნებ გავაძლიერო ჩემი მოტივაცია. მე არა ჩემი. აი, ესე შეყვარებული უნდა ყავდეს გვერდით. რომ განა გვერდში და გიდგეთ და მიდი ჰა ლენკა. უნდა გითხრას რომ შენ მიდი ჰა ლენკა. ძალიან დამაჯერებელი იყო. მე არა ჩემი. ლამაზია. შენ საერთოდ ლამაზი არ არის, მაგრამ ლამაზია. ვინ? მთები.